ახლა ერთიანი არის მიშა სააკაშვილი. არის მიშა სააკაშვილი. და როგორც კი ამის აღქმას კარგავენ იქ ლიდერები და გადაწყვეტენ რომ ხუთიანები თვითონ ხდებიან. აი ეს იწვევს დისონანსს. ჩემი აზრით იქ ლიდერი უნდა იყოს, ვინც იცის რომ ხუთიანი არის მიშა სააკაშვილი. აი თინო ბოყუჩავა. თინომ იცის რომ ხუთიანი არის მიშა სააკაშვილი. ტაში. ტაში მეგობრებო, ტაში. მოკლედ აი ხუთიანი ოთხიანი და ხუთიანი ჩხუბობენ მაგრა, ხო? ეხა ეგ მოცემულობა არ არის? ოღონდ თან ყველაზე უხერხული ის არის გია, რომ სიტუაცია ეხა ამას არ მოითხოვს. არა, ხო. ანუ ეს მართლა ხდება მაგათში რეალურად. ამას კი არ დგამენ რომ რაღაც ან თავი გაიაქტუალურეს ერთმა მეორემ. არა, მართლა ეს მართლა ეგ არის, კი ბატონო. კი ბატონო, აქ გავუშვით ერთი კომენტარები რა, ეს ხუთიანის ამბავში. მიშას ქალები. ეგ არის გავუშვით კიდე. ოთხიანი მიშა სააკაშვილია, სამიანიც, ორიანიც, ერთიანიც და თუ ძალიან კაი. გაუთიშა ტელეფონიც არ ეგ შემდეგი გავუშვით რა. დაჯექი ხუთიანი და წავიდა შემდეგი რა არის? ოლიგოფრენი არის ეს. აა მაგარი ხარ, მაგარი, კარგი ხარ. ეხა ჩერგოს რო ვერ აკავებენ რა. აუ ჩერგო ხო ისტერიკაშია, ვერ აკავებენ ხო? ხო ხედავ რეებს წერს უკვე რა, ამოვარდნილია ყველაფრიდან და აი ეგეთი ვიდეო, ეგეთი გვარამიას პოსტის სულისკვეთებას ვეთანხმები. უბრალოდ მიშა არა მხოლოდ სუსტი, არამედ მეტ გაფარჩაკებული ნარცისია, მიუხედავად იმისა, რომ გვარამიას რად ეჩვენება, რომელმაც პოლიტიკური ინსტინქტი მთლად დაკარგა და საკუთარი დელუზიური ახირებების ტყვეობაში არა მხოლოდ თავს, არამედ ყველას ანადგურებს, ვინც მასთან საქმეს იჭერს. მისი დრო დიდი ხანია წავიდა, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. გავიგეთ. კომენტარი რა არის? კომენტარი გაგების დონეზე გავიგეთ. შენ და გვარამია ააშენებთ ქვეყანას, ისე აშენდით თქვენ უნამუსებო. გვარამიამ ტელევიზია დააქცია და ქვეყანას რას უზავს? 100,000 ლარი მიგქონდა დაქცეული ტელევიზიიდან. მაგარია. ძალიან მაგარია. მოკლედ ჩემს ვერ აკავებენ რა. იცი რა არის ყველაზე ცუდი? მე ძალიან კარგი. შენც ხვდები რატომ მოსდის ეგ ჩერგოს? იცი რატომ მოსდის ეგ ჩერგოს? ჩერგოს ეგ მოსდის იმიტომ, რომ საბოლოო ჯამში ვერავის ვერ რბილი ტექსტით ვიტყვი და ზრდილობიანით ვერავის ვერ შეუძვრა. იქით მოსინჯა ეს რა ქვია პარტია ვერ შეუძვრა. აქეთ სალომესთან ალიანსშიც ვერ დამკვიდრდა, იმიტომ რომ სალომე მოიჩვარა ამასობაში. უცებ ახლა გვარამია გამოჩნდა, იმათ დაასკნა აჭრილია აბსოლუტურად. გაჭრილია ველა. აი არის ხო, აი როგორი აჭრილია განა ხო, აი ეს ვერ აჩერებენ. იქ ვერ აჩერებენ რა, ტიპებს უნდათ გაჩერება, რომ გააჩერდი, გაჩერდი გოგო, ეხა ნუ ლაპარაკობ, ეხა არ შეიძლება ვერ აჩერებენ, აი კავკასკა ეპლენიცას ამბავი გაუშვი რა. თან უცებ პატარა შეტყვი რა. თან მთავარი რა არის, იცი რომ ის ავიწყდება რომ თვითონ ვეიძახის რომ არჩევნებისთვის ვემზადებ ამ რაღაცა ტერმინოლოგიებით ვის ელაპარაკი? არ ვიცი. მაგას თავის ტერმინოლოგიები აქვს, ხო იცი რა. ხო და და სახლში სამზარეულოში ლაპარაკობ კაცო. რატო შეგვაწუხეს? რაღაც ეს ინგლისურის გაკვეთილები, კომპიუტერი რავე ისე ის ბალასტად მოყვება ყოველდღიურად. გავუშვით, აი რა დღეშია გავუშვით რა. ეგ არის ჯერ ამ დღეში. ისინი აკავებენ და ეგრე არის. წყვეტას არის. კაი, კიდე რა გვაქვს რა? კიდე გვაქვს ბოლო. ნაცების ლოგოს მალე ამოვიღებთო. აა, ესე იგი ნაცები მოკვდაო, ხო? შო. ეგ არის, ხო? დღეს გვეშველა ესე იგი? იცი რა არის, მე ეჭვება ეხლა იქ რაღაცა αφტერშოკები მოყვება, მაგ ყველაფერს დარწმუნებული ვარ იქით ნაცები უკბენენ, რაღაც მერე ერთი ორი კვირა და დამთავრდება. დამთავრდება, ხო? რა თქმა უნდა. მოკვდა, კაროჩე. შო. დავაი გავუშვათ აბა ერთი. ტოქის შეწებება შეიძლება მხოლოდ დამსხვრეული გულის, არასოდეს. მოკვდა. Умер. მორჩა კინო. Кончилось кино. ეს უნდა დავტოვოთ რა ეს მოკვდა კინო მაგარია ძალიან ყველაფერს მოუხდება რა. აბსოლუტურად. მაგათ მდგომარეობას მოუხდება ყველა პლანზე. უნდა დაინერგოთ მოკვდა კინო მორჩა აკაცუკების, პარტიების, ალიანსების, ყველა ფლანგზე. მაგარია მოკვდა კაცი მორჩა კინო. წაიქ სახლში. მაგარია.